გაგიზიარებთ კარტოფილის ხვეზელებს უფაფუკესი ცომით, რისთვისაც თასში გადავიტან წყალსა და რძეს თანაბარი პროპორციებით. დავუმატებ საფუარს და ერთი სუფრის კოვს შაქარს. დავასვენებ რამდენიმე წუთით. გააქტიურებულ საფუარს დავუმატებ კვერცხს, მარილსა და ფქვილს, მოვზელ რბილ ცომს და დავასვენებ გაორმაგებამდე. მოხარშულ კარტოფილს გავატარებ, შევაზავებ პილპილით, წიწაკით და მარილით. სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ მობრაწული ხახვიც ჩაამატოთ. ამოსულ ცომს დავყოფ 20 გუნდად და დავასვენებ კიდევ 10 წუთით და გავაბრტყელებ ზეთიან სამუშაო მაგიდაზე, რადგან ფქვილი შეწვის დროს ღვეზელებს აძლევს უსიამოვნო გემოს. მოვათავსებ გულსართს და შევწვავ გაცხელებულ ზეთში დაბალ ცეცხლზე. ამ ცომით მომზადებული ღვეზელი გამოდის საოცრად ფაფუკი გარედან ხრაშუნა ქერქით.